სახელითა მამისათან და ძისათა და წმინდისა სულისათან. სანამ შეუდგებით საუბარს მოახლოებული მარხვის შესახებ, მინდა რამოდენიმე სიტყვით თქვენი ყურადღება შევაჩერო ჩვენს ქვეყანაში არსებულ ერთ მოვლენასთან დაკავშირებით. დღესდღეობით არის ძალიან დიდი აჟიოტაჟი ეგრეთ წოდებულ არაბულ საცხოვრისებთან დაკავშირებით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პრობლემა უფრო მასშტაბურია, უფრო გლობალურია და აქედან გამომდინარე ჯერ კიდევ მანამ სანამ საერთოდ ამ პროექტზე დაიწყებოდა საუბარი, ჩვენ სასულიერო პირებმა დაახლოებით 20 სასულიერო პირმა სხვა არაერთი სასულიერო პირისა და მრავალრიცხოვანი მრევლის სახელით მიწერეთ წერილები პარლამენტის თავმჯდომარეს და პრემიერ-მინისტრს იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც მეტად გვაღელვებს ჩვენ, ეს არის საკითხი მიგრანტთა მოზღუდების შესახებ. მოკლედ წაგიკითხავთ ამონარიც ამ წერილიდან და შემდეგ პატარა რეზიუმესაც გავაკეთებთ. ჩვენ ჩამოვყალიბეთ 4 ძირითადი პუნქტი, რომელიც ჩვენი აზრით იწვევს ჩვენს განსაკუთრებულ ყურადღებას და მიმართეთ თხოვნით ხელისუფლებას. შეწყდეს მიგრანტებისათვის მოქალაქეობისა და ცხოვრების უფლების მინიჭება გამონაკლისი ერთეულების გარდა. მეორე, გამკაცრდეს მიგრანტთა შემოდინებასთან დაკავშირებით არსებული კანონმდებლობა. მესამე, მოხდეს მიგრანტთა მნიშვნელოვანი რაოდენობის სამშობლოში დაბრუნების უზრუნველყოფა. მეოთხე, მოხდეს მიგრანტთა პაქტის დენონსირება, მით უმეტეს, რომ ამ პაქტს ხელს არ აწერენ ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი და ევროპის კიდევ მრავალი ქვეყანა. ჩვენ შეშფოთებით ვადევნებთ თვალს იმას, თუ როგორ იძაბება დამოკიდებულება მოსახლეობასა და მიგრანტებს შორის. უკვე არაერთი კონფლიქტური შემთხვევა მომხდარი სოციალურ, ეთნიკურ და რელიგიურ ნიადაგზე. ჩვენ სასულიერო პირებმა კარგად ვიცით ჩვენი ხალხის სუხილი და რიგ შემთხვევაში მრისხანებაც კი ამ საკითხთან დაკავშირებით. ასევე გვინდა აღვნიშნოთ, რომ ზოგიერთ სასწავლებელში არის უცხოელი სტუდენტების განსაკუთრებით დიდი ოდენობის მოზღვავება, რაც არასასიამოვნო ფონს ქმნის ქუჩებში და ზოგადად საზოგადოებაში. ეზოებში ხშირად ქართველი ბავშვები ვერ შედიან სპორტულ მოედნებზე, რადგან იგი დაკავებული აქვთ მიგრანტებსა და მათ შვილებს, რაც ასევე იწვევს ჩვენი მოსახლეობის განსაკუთრებულ გაღიზიანებას. არის კიდევ არაერთი პრობლემატური საკითხი მიგრანტებთან დაკავშირებით. ამიტომ გთხოვთ უმოკლეს ვადებში გაატაროთ ქმედითი ზომები ხსენებული საკითხების მოსაწესრიგებლად. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ პარლამენტში შესაბამის საპარლამენტო კომიტეტებს დაავალეს ამ წერილის განხილვა. მაგრამ მთავარი გამსაზღვრელი საწინააღმდეგო ქმედებებისა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ აღვნიშნეთ ამ წერილში, არის ჩვენი ქალაქის ქუჩები. ეს იქნება თბილისი, ბათუმი თუ სხვა დიდი ქალაქები და იქ არსებული ვითარება. ჯერჯერობით ჩვენ სასიკეთოს ამასთან დაკავშირებით ვერაფერს ვხედავთ. ასე რომ არა მარტო ამ კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით უნდა იყოს გამოხატული საზოგადოების დამოკიდებულება, კარგი თუ ცუდი, არამედ მთლიანად მასშტაბურად, გლობალურად უნდა განვიხილოთ ჩვენ საკითხები თელმა ჩვენმა მოსახლეობამ
და მივმართოთ ხოვნით ჩვენს ხელისუფლებას საკითხები, რომელიც ეხება მიგრანტთა მოზღუდებას საქართველოში. თბილისი არ არის პარიზი, ნიუ-იორკი და დუბაი თუ კალკუტა. თბილისი ძალიან პატარა, იგივე ბათუმზე რაღაც შეიძლება ვთქვათ, ხო? და ამიტომ აქ განსაკუთრებით აღინიშნება და შეიმჩნევა მიგრანტების მოზღუდება. ჩვენ არ გვინდა რომ უმცირესობაში ვიმყოფებოდეთ, თუნდაც დროებით. ამიტომ უნდა რეგულაცია მოხდეს ამ საკითხის. ეს არის ჩვენი თხოვნაც და მოთხოვნაც ხელისუფლების მიმართ. კარგია, კი ბატონო, ჩამოვიდეს, გაეცნოს საქართველოს ტურისტი, მაგრამ შემდეგ მოკლე ხანში იგი დაუბრუნდეს თავის ქვეყანას, თავის სამშობლოს. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით. მე არ მინდა კიდევ ერთხელ შევეხო იმ საკითხს, თუმცა ესეც აქტუალურია, რომ ზოგიერთი სასულიერო პირი თუ ერის ადამიანი პოლიტიკოსი განსაკუთრებით ამ საკითხს იყენებს თავისი პოლიტიკური მიზნების განსახორციელებლად. ჩვენთვის ეს საკითხი არის ასე სასულიერო პირებისათვის, რომ ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით, მაგრამ ჩვენი ქვეყნის ძვენასთან დაკავშირებულ საკითხებს, ნეობასთან, იგივე ეროვნულ ყოფადობასთან დაკავშირებულ საკითხებს აუცილებლად ვეხებით და ეს არამც და არამც არ არის პოლიტიკა. აი ეს მოკლედ რაც მინდოდა მე თქვა თქვენთან ამ საკითხებთან დაკავშირებით. ასე რომ მიტინგები თუ აქციები ბევრი გაიმართება, მაგრამ მოთხოვნა უნდა იყოს გლობალური, მასშტაბური და არა კონკრეტულად რაღაც მშენებლობებთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენი პოზიცია. რაც შეეხება მოახლოებულ მარხვას, რომელიც ჩვენ გვიახლოვდება და საზეიმო განწყობა იქნება ჩვენს კურებში. წმინდა მღვდელმთავარი იოანე ოქროპირი ამასთან დაკავშირებით ბრძანებს. ყოველთა უფალმა, როგორც შვილთ მოყვარე მამამ, ინება ჩვენი განწმენდა იმ ცოდვათაგან, რაც ამა თუ იმ დროს ჩაგვიდენია და განსაკუთრებულად წმინდა მარხვა გვიბოძა. დაეყოლა უდიდესი კმაყოფილებით შეეგებოს მის დაწყებას. ნურავი დამწუხრდება, ნურავი დაღონდება, თითოეულმა იმხიარულოს იზეიმოს და განადიდოს ჩვენს სულებზე ზრუნველი უფალი. ვინც გაგვიხსნა ეს მშვენიერი გზა და ეს შერწყმით წარმართებს იუდეველებს, როცა დაინახავენ რა სასიხარულო მზაობით ვეგებებით მარხვის დაწყებას. და დააკვირდნენ და შეიცნონ რა განსხვავებაა ჩვენსა და მათ შორის. და დღესასწაული უწოდონ ღრეობას, აღვირახსნილობას და მოურიდებლობას, რაც ჩვეულებრივ დასდებს მათ ზეიმებს. ღმრთის ეკლესია დღესასწაულს უწოდებს სრულიად სხვა რამეს, მარხვას, რაც გულისხმობს ნაყროვანების სიძულვილს და შემდგომ მრავალი სხვა სათნოების აღსრულებას. და მართლაც ჭეშმარიტი დღესასწაული იქ არის, სადაც სულთა გადარჩენა ხდება, სადაც სუფებს მშვიდობა და თანხმობა, საიდანაც განიდევნა ყოველგვარი ყოფითი ფუფუნება, სადაც არავინ გახვირის ხმაურობს, სადაც არ ფუსფუსებენ მზარეულები, არ ხოცავენ პილხს. ნაცვლად ყოველივე ამისა კვიდრობს სრული სიმშვიდე, სიჩუმე, სიყვარული, სიხარული, მოყუდროება, თვინიერება და აურაცხელი სიკეთე. აი ამ დღესასწაულის შესახებ გესაუბრებით ცოტას, მაგრამ მანამდე გთხოვთ, ჩემი სიტყვები მოისმინოთ სრულიად მშვიდად, რათა აქედან კეთილი ნაყოფით დაუბრუნდეთ სახლებს. ჩვენ აქ ვიკრიბებით არა მხოლოდ იმისათვის, რომ ერთმა ილაპარაკოს, მეორემ დაში დაუკვას მის სიტყვებს და ყველა წავი წამოვიდეს. არამედ იმისათვის, რომ გითხრათ თქვენი ცხოვრებისათვის რაიმე სასიკეთო და გამოსადეგი. თქვენ კი ჩვენი სიტყვებიდან შეიძინოთ დიდი სარგებელი და ისე წახვიდეთ. ეკლესია სული სამკურნალო სახლია და ყველა მომსვლელს მართებს აღიღოს თავისთვის მარგებელი სალბუმი. დაადოს იგი თავის იარებს და უკვე ამის შემდგომ დატოვოს აქაურობა. სწავლებათა მარტოოდენ მოსმენა, საქმით კი მათი არახსრულება საერთოდ არ შეუძენს სარგებელს. უსმინენ,
რას გვეუბნება ამის შესახებ ნეტარი პავლე. არა მსმენელნი ჟულისანი განმართლდნენ წინაშე ღმრთისა, არამედ მყოფელნი ჟულისანი განმართლდნენ. ქრისტემ კი გვითხრა: არა ყოველმან, რომელმან რქვას უფალო და შევიდეს იგი სასუფეველსა სათასა, არამედ რომელმან ხოს ნებაი მამისა ჩემისა, ზეცათა ისა. მას საყვარელო, შევიგნოთ, რომ სრულიად ამო იქნება ჩვენთვის რჩევათა მოსმენა, თუ ამას საქმით მათი აღსრულება არ მოხვდება. ვიყოთ არა ოდენ მსმენელნი, არამედ შემსრულებელნიც, რათა სიტყვებს მიდევნებული საქმემ უდიდესი კადნიერება შევძინოს წინაშე ღმრთისა. განაღეთ წიაღი თქვენი სულისა და შეიწირნარეთ სიტყვა მარხვის შესახებ. ემზადებიან რა უბიცოდ და მშვენიერი საზლოს მისაღებად, საქორწინო ოთახს ყოველი მხრიდან ფარდებით რთავენ, მთელს სახლს ასუფთავებენ, არ უშვებენ არც ერთ უხეირო მსახურ დედაკაცს და უკვე ამის შემდგომ შეჰყავთ საზლო საქორწინო სავანეში. მე მსურს, რომ თქვენს ამგვარად წინ და წინ განიწმინდოთ სული და ემშვიდობოთ მხიარულებასა და თავშეუკავებლობას და მხოლოდ ამის შემდგომ ჩაიკრათ გულში დედა ყოველი სიკეთისა, მოძღვარი უბიწოებისა და ყოველგვარი საგნოებისა მარხვა. ეს იმიტომ, რომ თქვენს კმაყოფილი დარჩეთ და მარხვად სათანადოდ შესაფერის კურნებად გექცეთ. ექიმები, როდესაც დააპირებენ წამალი მისცენ სნეულთ, რათა მათი სხეულებიდან გამოდევნონ ყოველივე არაჯანსაღი, წამხდარი და ამ გზით განწმინდონ ისინი, უპირველესად ავალებენ თავშეკავებას ჩვეულებრივ საკვებისაგან, რამაც შეიძლება ხელი შეუშალოს წამლის მოქმედებასა და სიძლიერეს. ჩვენ, რომლებიც ვემზადებით სულიერი მკურნალობისათვის, მარხვისათვის და გსურს მისგან მივიღოთ სარგებელი, მით უფრო უნდა განვიწმინდოთ გონება, მოთმინებით და ამით შვება მივცეთ სულს, რათა მასზე არ იმძლავროს თავშეუკავებლობა, რაც მარხვას უნაყოფოსა და უსარგებლოს გახდის ჩვენთვის. რა კი იცით მარხვის სიკეთე, არ დაკარგოთ იგი უდებების გამო. მარხვის დადგომამ კი არ უნდა დაგანაღვლიანოთ, უნდა გაგამხიარულო და გაგახაროთ. როგორც ნეტარი პავლე გვეუბნება, დაღა თუ გარეშე ესე კაცი ჩვენი განიხსნების, არამედ შინაგანი განახალდების დღითი დღე. მარხვა მართლაც საზრდოა სულისათვის, როგორც ხორციელი საკვები აღონიერებს სხეულს, ისე მარხვა აძლიერებს სულს, ჰმატებს აღმაფრენას, შეაძლებინებს ზესვლას, აფიქრებინებს ზეციური დააყენოს სააქაო სიამოვნებასა და ნებივრობაზე მაღლა. სუბუქი გემები სწრაფად გადასერავენ ზღვებს, მძიმე დატვირთულნი კი ხშირად იძირებიან. ჩვენ კი მარხვა გვიმსუბუქებს გონებას, ეხმარება მას გადასუროს სააქაო ცხოვრების ზღვა. ისრაფოდეს ზეცისა და ზეციურისაკენ, არა ჩააგდოს აწმყო და იგი ლანცსა და სიზმრისეულ ოცნებებზე უფრო დიდ არარაობად მიიჩნიოს. მემთვრალეობა და ნაყროვანება კი ვიდუნებენ სხეულს, გვიმძიმებენ სულს და ამით ატყუებენ მას. ყოველ მხრივ ზღუდავენ, გასაკანს არ აძლევენ, რომ დაჰყვეს ჯანსაღ აზრებს. აიძულებენ, ეხეთქებოდნენ კლდეებს და ყველაფერი საკუთარი ცხონების საზიანოდ მოიმოქმედონ. ასეთია ყოველივე კაცობრივი და ხორციელი გამოჩენასაც ვერ ასწრებს, რომ მაშინვე ქრება. გართობაშიც, ადამიანურ დიდებაშიც და ძალაუფლებაშიც, სიმდიდრესა და სააქაო კეთილდღეობაშიც არაფერია მკვიდრი, მუდმივი და ურყევი. ისინი მთის მდინარეებზე სწრაფად მიექანებიან და ხელცარიელსა და განძალწულს ტოვებენ მათზე მშვალოდ. სულიერება კი პირიქით მტკიცია, შეუძრველი, უცვალებელი და მარადიული. რა უგუნურება იქნებოდა,
შეუძრველის გაცვლა მერყებზე, მარადიულისა დროებითზე, მუდმივისა მსწრაფ წარმავალზე, სამომავლო ცხოვრებაში უდიდესი სიხარულის მომნიჭებელისა, სამომავლოდვე უდიდესი ტანჯვის მომტანზე. ვიფიქროთ ყოველივე ამას, საყვარელო, გაუფრთხილდეთ საკუთარ ცხოვრებას, მოვიძულოთ უნაყოფო და წარმწყმედელი გართობანი, შევიყვაროთ მარხვა და საერთოდ მოღვაწეობა, საფუძვლიანად შევიცვალოთ ცხოვრება. ყოველ დღე ვეშურებოდეთ კეთილ საქმეთა ქმანას, რათა მთელი 40 დღიანი მარხვის განმავლობაში შევიძინოთ სულიერი სიმდიდრე და თავი მოუყაროთ სათნოებათა უდიდეს საუნჯეს. ასე შევძლებთ ღირსეულად მივაღწიოთ უფლის დღეს, კადნიერებით მივიახლოთ საშინელსა და სულიერ ტრაპეზს, სუფთა სინდისით ვეზიაროთ გამოუთქმელ და უკვდავ სიკეთეებს და აღვივსოთ ზეციური მადლით, ლოცვითა და მეუხებით მათთა, რომელნი სათნოებდნენ თავად ქრისტეს, კაცთმოყვარე ღმერთ ჩვენსას, რომლისა თან არის დიდება, პატივი და თაყვანისცემა, მამისა და